საქართველოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში სომხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტ ვაჰაგან ხაჩატურიანისა და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილს შორის შეხვედრა კონსტრუქციულ და პარტნიორულ ვითარებაში წარიმართა. შეხვედრისას მხარეებმა განიხილეს პოლიტიკურ, ეკონომიკურ, კულტურულ და ორმხრივი ინტერესის სხვა სფეროში თანამშრომლობის საკითხები. ხაზი გაესვა საპარლამენტაშორისო კავშირების როლს ურთიერთობების გაღრმავებაში, ასევე იმ ერთობლივი ინიციატივების მნიშვნელობას, რომლებიც ხელს შეუწყობს რეგიონში სტაბილურობას, განვითარებას და ნდობის გამტკიცებას. ინიციატივა მშვიდობის გზაჯვარედინზე საუბრისას პრეზიდენტმა ხაჩატურიანმა ხაზი გაუსვა პროექტის სტრატეგიულ მნიშვნელობას რეგიონში გრძელვადიანი მშვიდობისა და ეკონომიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით. მხარეები შეთანხმდნენ, რომ ამ ინიციატივის წარმატებით განხორციელება ახალ შესაძლებლობებს შექმნის როგორც სომხეთსა და საქართველოსთვის, ისე მთლიანად რეგიონის სტაბილური ეკონომიკური ზრდისთვის. გარდა ამისა, განიხილეს რეგიონული განვითარების ეკონომიკური პოტენციალის ათვისებისა და ენერგეტიკულ თანამშრომლობის გაღრმავების საკითხები.